რა ჩვენ დღევანდელი გადაცემის მთავარ თემაზე გადავიდეთ. დღეს პარასკევე და როგორც იცით, ყოველი თვის ყოველ მეორე პარასკევს გვაქვს ეთერში რუბრიკა ევროპის დროით, რომელსაც წარმოგიდგენ საქართველოს პარლამენტის ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტი კონრად ადენაუერის ფონდის მხარდაჭერით. რაც შეეხება დღევანდელ თემას, ასოცირების შესახებ, შეთანხმების შესრულება და მისი განხორციელების ინსტრუმენტები გახლავთ ის საკითხი, რაზეც სტუმართან ერთად ვისაუბრებთ, თუმცა იქამდე უნდა ვნახოთ სიუჟეტი და გავიგოთ, რას გვირჩევენ ექსპერტები ასოცირების შესახებ, შეთანხმების შესრულების თვალსაზრისით. სიუჟეტის ნახვის შემდეგ უკვე დაგიბრუნდებით სტუმართან ერთად და უმასპინძლებთ სახელმწიფო მინისტრს ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში, ბატონ დავით ბაქრაძეს. ასოცირების შესახებ შეთანხმების ნაწილობრივი ამოქმედებიდან 5 თვის შემდეგ საქართველოს მთავრობამ უკვე გადადგა გარკვეული ნაბიჯები იმისთვის, რომ აღებული ვალდებულებების შესრულება მაქსიმალურად ეფექტურად მოხდეს. პირველ ეტაპზე შეიქმნა სპეციალური მაკონტროლებელი კომისია, რომელიც სრულებების მონიტორინგს ახორციელებს. თუმცა ექსპერტების განცხადებით საჭიროა კიდევ ბევრი ინსტრუმენტის შემოღება და მათი ამჟამინდელ პროცესებზე მორგება. პირველი ეს არის აუცილებლობა კოორდინაციის გაუმჯობესების. ანუ დღეს არსებობს კომისია, რომელიც ამით დაკავებულია, თუმცა აუცილებელია, რომ ეს კომისიამ ამ კომისიას ჰქონდეს მეტი ძალა, ასე ვთქვათ, მეტი ძალაუფლება იმისთვის, რომ მოახდინოს იმ აუცილებელი რეფორმების ფორსირება და ვთქვათ, იმ სიტუაციაში, როცა იქნება სხვადასხვა სამინისტროს სხვადასხვა პოზიცია და ეს გარდაუვალია ასოცირების ხელშეკრულების განხორციელებისას, იყოს ორგანო, იყოს უწყება, რომელიც შეძლებს ამ კონფლიქტური სიტუაციების და სხვადასხვა პოზიციის შეჯერებას. ელენე ხოშტარიას თქმით, შიდა პოლიტიკური მიზნებისთვის ასოცირების შესახებ შეთანხმების არასწორი ინტერპრეტაცია დაუშვებელია, რადგან ეს საზოგადოებაში ნეგატიური განწყობის ჩამოყალიბებას შეუწყობს ხელს. საქართველოში ევროკავშირის წარმომადგენლობის განცხადებით, ხელშეკრულების განხორციელების პროცესში აუცილებელია ხალხთან ახლოს ყოფნა და მოქალაქეთა ინფორმირება. საზოგადოების იმ ჯგუფებისთვის, რომელთაც ეს რეფორმები შეეხებათ, საჭიროა იმის განმარტება, თუ რატომ არის აუცილებელი ეს სრულებები და რა სიკეთე მოაქვთ მათ. მინდა ამ პროცესში პარლამენტის მნიშვნელობას ხაზი გაუსვა. საქართველომ 300-ზე მეტი კანონ პროექტი უნდა მიიღოს, რაშიც პარლამენტს გადამწყვეტი მნიშვნელობა ენიჭება. ასევე მნიშვნელოვანია ამ პროცესში სამოქალაქო საზოგადოების ჩართვა. საქართველოს მთავრობას სისტემა შესაბამისად აქვს მოწყობილი. ამოქმედებულია ყველა საჭირო ინსტრუმენტიც. ახლა დროა ამ ყველაფერზე მუშაობა დაიწყოს, რათა ხელშეკრულებით გათვალისწინებული მოვალეობები წარმატებით განხორციელდეს. 2013 წელს ვილნიუსის სამიტზე ხელი მოეწერა ასოცირების შესახებ შეთანხმებას, რომელიც 2014 წლის სექტემბერში ნაწილობრივ შევიდა ძალაში. საქართველოს მთავრობამ წლის დასაწყისში დაამტკიცა სამოქმედო გეგმა, რომელიც რეფორმების წარმატებით განხორციელებას ემსახურება. იაროშევიჩის თქმით, ქვეყნის მთავრობა ევროკავშირის წარმომადგენლობასთან ერთად ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ დოკუმენტის მოთხოვნები სრულყოფილად შესრულდეს. როგორც ის აღნიშნავს, ასოცირების შესახებ შეთანხმების განხორციელებაში ყველაზე მნიშვნელოვანი და გადამწყვეტი 2015 წელი იქნება. ევროპის დროა ჩვენს ეთერში და უკვე შემოგვერთა სტუმარი, მასპინძლობთ სახელმწიფო მინისტრს ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში, ბატონ დავით ბაქრაძეს და ვსაუბრობთ ასოცირების შესახებ შეთანხმების შესრულებასა და მისი განხორციელების ინსტრუმენტებზე. დილომშვიდობის და ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან მოგზანებისთვის. დილომშვიდობის, მადლობა. ბატონ დავით, ასოცირების შესახებ ხელშეკრულება ითვალისწინებს მთელი რიგი რეფორმების გატარებას ძალიან ბევრი მიმართულებით და სწორედ ამიტომ დგება ყოველწლიური სამოქმედო გეგმა. მოდით შევეჯამოთ 2014-ის გეგმა და ვისაუბროთ იმაზეც, რა მიმართულებებია გათვალისწინებული 2015 წლის გეგმაში. დიდი მადლობა მოწვევისთვის, ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო გადაცემა. გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენი ევროპული ინტეგრაცია მოიცავს ძალიან ფართო სპექტრს ჩვენი ყოველდღიური ცხოვრებისა, ასოცირების შეთანხმება არის სწორედ ის ინსტრუმენტი, რომელსაც შარშან მოეწერა ხელი და რომელთაც გათვალისწინებულია საკანონმდებლო ცვლილებები ჩვენი კანონმდებლობის, ჩვენი ყოველდღიური ცხოვრების შესაბამისობა ევროპულ სტანდარტთან, ევროპული ხარისხის ყოველდღიურობის, ევროპული ხარისხის ცხოვრების წესის შემოტანა ჩვენს ყოველდღიურობაში, ჩვენს ცხოვრებაში. აქედან გამომდინარე ის სტრუქტურა და ის პოლიტიკა, როგორც საქართველოს მთავრობა უდგება მის შესრულებას, არის განსაზღვრული, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ყოველწლიური ეროვნული სამოქმედო გეგმით. თავდაპირველად მინდა ხაზი გაუსვა, რომ ასოცირების შეთანხმება და ამ დოკუმენტით განსაზღვრული პრიორიტეტები არის სრულ თანხვედრაში საქართველოს მთავრობის განვითარების პოლიტიკის გეგმასთან, რომელიც 2020 წლამდე ჩვენი განვითარების გზას გულისხმობს. გამომდინარე აქედან ის, ასე ვთქვათ, პირველი 4 თვე საკმაოდ დატვირთული იყო.
შემუშავდა 64 საკანონმდებლო ინიციატივა, რომელიც განხორციელდა სექტემბრიდან დეკემბრის ჩათვლით. წარმატებული იყო გამომდინარე თუნდაც იქიდან, რომ ის გეგმა, რომელიც შემუშავდა, შესრულდა სრულად, შესრულდა საკმაოდ ეფექტიანად. ამის თაობაზე შედგა პირველი ასოცირების საბჭო, რომელსაც ბრიუსელმა უმასპინძლა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფორუმი, სადაც ერთის მხრივ საქართველოს მთავრობა პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით, მეორეს მხრივ ევროკავშირის კომისია, საგარეო და უსაფრთხოების საკითხებში უმაღლესი კომისრის მოგერინის ხელმძღვანელობით. ვესაუბრებოდით ერთმანეთს, თუ რა განხორციელდა და რა გეგმები აქვს საქართველოს 2015 წლისათვის. ზოგადად შეიძლება შეფასდეს, რომ თუ რიცხვებიდან გამოვალ 100% იქნა შესრულებული ის გეგმა, რაც დაისახა მთავრობამ 2014 წლისთვის. ასოცირების შესახებ შეთანხმება, რა თქმა უნდა, გულისხმობს სახელმწიფოებას, მაგრამ ასევე მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, სხვა ასპექტებიც, რომელიც გულისხმობს სათანადო განათლების რესურსს, არსებულ ფინანსებს და ასევე სტრუქტურულ განაწილებას. რა მდგომარეობა ამ მხრივ საქართველოში, რამდენად არის მზაობა იმისთვის, რომ ჩაერთოს ყველაფერი ასოცირების შეთანხმების შესრულებაში? ამ მხრივ სწორედ საკმაოდ მომზადებული შეხვდა საქართველოს მთავრობა ასოცირების შეთანხმების შესრულების პირველ თვეებს, რადგანაც ჩვენ უკვე 2014 წლის მეორე ნახევრიდან ყველა სამინისტროში გვაქვს შექმნილი, ჩამოყალიბებულია სტრუქტურული ქვედანაყოფები, ეს იქნება დეპარტამენტის თუ სამართველოს სახით, რომლებიც მუშაობენ სამინისტროსთვის განსაზღვრული და ასოცირების შეთანხმების შესაბამისი რეფორმების განხორციელების საკითხებზე. რაც შეეხება კადრების საკითხი ახსენეთ, რა თქმა უნდა, ეს ჩვენთვის და ზოგადად საქართველოსთვის ეს ახალი და მეტად საინტერესო, მაგრამ ახალი და მოცულობითი მიმართულებაა, რომელსაც ჭირდება მუდმივი, ასე ვთქვათ, ტრენინგები, მუდმივი გაძლიერება და გადამზადება ამ საკითხებზე მომუშავე საჯარო მოხელეების. შესაბამისად მნიშვნელოვანია, რომ სამეზობლო პოლიტიკის განსაზღვრული სტრატეგიული დახმარების ფონდებიდან საკმაოდ მოცულობითი ნაწილი მიმართულია სწორედ საჯარო სისტემის რეფორმის, ასევე ასოცირების შეთანხმებაზე მომუშავე თანამშრომლების გადამზადებაზე. ეს შეეხება როგორც ჩვენს ოფისში, ასევე ყველა სამინისტროში, სადაც შექმნილია მსგავსი სტრუქტურული ქვედანაყოფები. ამაზე უკვე პირველი თვეებიდანვე დაიწყო მუშაობა და ეს პროცესი გრძელდება. ბატონ დავით, ამ ვალდებულებების შესრულების პროცესში აღებული გვაქვს ხომ შეთანხმების საფუძველზე ძალიან მნიშვნელოვანი, ალბათ, სხვადასხვა სექტორთან ურთიერთობა, მათ შორის არასამთავრობო სექტორთან, მათ შორის ბიზნეს სექტორთან, მით უმეტეს, რომ ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი საკითხი უკავშირდება სწორედ ვაჭრობას. რამდენად ინტენსიურია ასეთი შეხვედრები, კონსულტაციები? მოგახსენებთ, მე უყურებდი თქვენს წინაგანაცემაში, ეკონომიკის მინისტრის მოადგილე იყო სტუმრად, მანაც საკმაოდ ცვლად ისაუბრა DCFTA-ის, ანუ ღრმა და ყოველთვიური თავისუფალი სავაჭრო სივრცის საკითხებზე, და ეკონომიკის სამინისტრო სწორედ კოორდინაციას უწევს ამ დოკუმენტის შესრულებას. ჩვენის მხრიდან ჩვენ გვაქვს ინტენსიური კომუნიკაცია და საკმაოდ მჭიდრო თანამშრომლობა ბიზნეს სექტორთან, განსაკუთრებით ეს ხება ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოს, რომელთან ერთადაც გვაქვს ღონისძიებები როგორც თბილისში, ასევე რეგიონებში. არასამთავრობო სექტორი ახსენეთ, ძალიან მნიშვნელოვანი არასამთავრობო სექტორის ჩართულობა. საქართველო იყო პირველი ასოცირების შეთანხმების ხელმომწერი სახელმწიფოებიდან, რომელმაც მოახერხა ის, რომ ჯერ კიდევ სექტემბრის თვეში, როდესაც პირველი ეროვნული სამოქმედო დოკუმენტი შემუშავდა 2014 წლისთვის, ის ჩვენ მივიტანეთ სამოქალაქო საზოგადოების განხილვის საგნათო აქციად, მივიღეთ შენიშვნები. იგივე შეეხებოდა 2015 წლის სამოქმედო გეგმასაც. ასევე გათვალისწინებულია ომბუდსმენის სახალხო დამცველის აპარატიდან მიღებული შენიშვნები 2015 წლის სამოქმედო გეგმაში. თავად სამოქალაქო საზოგადოების ჩართულობა ასოცირების შეთანხმების შესრულებაში განსაზღვრულია თვითონ დოკუმენტის მიერ. ეს არის ასოცირების
საკითხებზე სამოქალაქო საზოგადოების პლატფორმა, რომელიც ახლა შემუშავების პროცესშია. ეს რა თქმა უნდა დამოუკიდებელი პროცესია, რომელსაც სამოქალაქო საზოგადოება თავად უძღვება, თუმცა ჩვენი მიზანია, რომ მაქსიმალურად მოხდეს ჩართულობა ამ პროცესში და ის ეს საკმაოდ შეზღუდულ პირთა წრეს გულისხმობს, რომელიც 12-დან 15 პირამდე იქნება, რომელიც ძალიან დაგვეხმარება ასევე ჩვენს ოფის მონიტორინგში, ანუ შესრულების მონიტორინგში, ასოცირების შეთანხმების, მაგრამ მიუხედავად ამისა და ასე ვთქვათ, ამ პლატფორმის გარეთ ჩვენ შევხვდით ასევე სხვა არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომლებიც დაინტერესებული არიან მონიტორინგის პროცესში მონაწილეობით და შევთავაზეთ მათ თანამშრომლობა ამ პროცესში, მიუხედავად იმისა, იქნებიან ისინი პლატფორმის წევრი თუ არა. ამასთანავე ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, მოქალაქეების ინფორმირება ამ მიმართულებით და პრინციპში ეს რუბრიკაც ამას ემსახურება. მთავარი მიზანი სწორედ ეს არის, რომ რაც უფრო მეტად გაერკვევა საზოგადოება ევროპასთან ინტეგრაციის საკითხებში. გარდა ამისა, ამ რუბრიკის, სადაც თქვენ დღეს ხართ სტუმრად, რა ინსტრუმენტებს იყენებთ იმისთვის, რომ საზოგადოება უფრო კარგად გაერკვეს იმ ნაბიჯებში, რომელიც აუცილებელია ევროპასთან ინტეგრაციის? ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ სწორედ ამ თვალთაღედით, რადგანაც ეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მიმართულება ჩვენთვის, ჩვენი აპარატისთვის, რადგანაც ჩვენ უწევთ კოორდინაციას ინფორმაციისა და კომუნიკაციის სტრატეგიას, რომელიც შემუშავდა პირველი სამი წლისთვის. ჩვენთან აპარატთან მოქმედებს საჯარო სამართლის იურიდიული პირი, საინფორმაციო ცენტრი ევროკავშირისა და ნატოსათვის. შარშან მაგალითად 300-მდე შეხვედრის ორგანიზება მოახდინა ამ გუნდმა, რომელიც დაახლოებით 15 ახალგაზრდა, ასე ვთქვათ, საკმაოდ მოტივირებულ თანამშრომელს აერთიანებს, მაგრამ ჩვენ გათვალისწინებით იმის, რომ იზრდება გამოწვევები და იზრდება არასწორი ინტერპრეტაციები, სამწუხაროდ ვრცელდება მითები ამ ინტეგრაციის, ჩვენ ინტეგრაციის პროცესთან დაკავშირებით, ჩვენი მიზანია, რომ გავაძლიეროთ ეს მიმართულება. ამდენად პრემიერის დავალებით ჩვენ შევიმუშავეთ კონცეფცია, რომელიც გულისხმობს უფრო ფართო ჩართულობას, ვიდრე ეს, ასე ვთქვათ, გამოიხატებოდა საინფორმაციო ცენტრით ან ჩვენი ოფისით. გარდა ამისა, გრძელდება ჩვენი შეხვედრები რეგიონებში. მე წელს მქონდა შეხვედრა პარალში, თელავში, რამდენიმე დღის წინ კასპში. ჩვენთვის მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, სეგმენტი, ეს არის, ასე ვთქვათ, ინფორმაციის გამავრცელებლები, ეს არის მუნიციპალიტეტის თანამშრომლები, ეს არის მასწავლებლები, ეს არის არასამთავრობო სექტორი რეგიონებში, ვისაც ხვდებით და უზიარებთ, და რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, წინასწარ ვაყენებთ საქმის კურსში იმ დაგეგმილი რეფორმების შესახებ, რომელიც მნიშვნელოვანია, რომ საზოგადოებისთვის იყოს წინასწარი ცნობილი. ეს განსაკუთრებით სწორედ ეკონომიკურ სექტორს ეხება. კი ბატონო, ბატონ დავით, რა თუ შეგვიძლია ესე თავუხნათ ნაყურებელს, შეთანხმებას ხელი მოეწერა, მაგრამ ნაწილობრივ არის ძალაში შესული. ხო, აი რა და ამაზე არის მოდივად საუბარი ზუსტად, რა არის ის საზოგადოება, რა პროცედურაა გასავლელი იმისთვის, რომ სრულად ამოქმედეს? ეს საკმაოდ მარტივია, გამომდინარე იქიდან, რომ თავიდანვე შედგა შეთანხმება, როდესაც ხელი მოეწერა ევროკომისიასა და საქართველოს მთავრობას მიერ თავად შეთანხმებას. მაშინვე იყო ასეთი შეთანხმება, რომ მას შემდეგ, რაც საქართველო მოახდენდა დოკუმენტის რატიფიცირებას, უკვე 80% შევიდოდა ძალაში. ზოგადად ნებისმიერ საერთაშორისო დოკუმენტს მისი ამოქმედებისთვის ჭირდება ყველა ხელმომწერი მხარის მიერ პარლამენტში რატიფიცირება. გამომდინარე იქიდან, რომ ამ პროცესში 28 სახელმწიფოს მიერ უნდა მოხდეს რატიფიცირება და დღესდღეობით ჩვენ გვაქვს 13 სახელმწიფოს მიერ რატიფიცირებული დოკუმენტი. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მანამ, სანამ ეს პროცედურა და სხვადასხვა სახელმწიფოში სხვადასხვანაირი რეგლამენტი არსებობს ამისი, მოხდეს დროულად პროცესის დაძვრა, რომ არ გაჩერდეს, ასე ვთქვათ, ეს პროცესი, ეს პროგრესი, რომელსაც საქართველო განიცდის ევროინტეგრაციის კუთხით, და ჩვენ უკვე დავიწყეთ საკმაოდ მოცულობითი ნაწილის იმპლემენტაცია. ეს დროის საკითხია, მხოლოდ ჩვენ იმედი გვაქვს, რომ წლის პირველ ნახევარში იქნებ, ყოველ შემთხვევაში წლის ბოლომდე მაინც ეს პროცესი დასრულდება და ის 20%-ით ამოქმედება, თუმცა მანამდე სამოქმედო საკმაოდ ფართოა და საკმაოდ ბევრია. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის და ჩვენს მაყურებელს უნდა შევახსენოთ, რომ ჩვენი სტუმარი იყო სახელმწიფო მინისტრი ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში, ბატონი დავით ბაქრაძე, რაც შეეხება რუბრიკას ევროპის დროით, რომელსაც თქვენ ყოველთვის მეორე პარასკევს უყურებთ, ყოველ მეორე პარასკევს უყურებთ. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ამ რუბრიკას წარმოგიდგენს საქართველოს პარლამენტის ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტი კონრად ადენაურის ფონდის მხარდაჭერით. ჩვენ უნდა ვნახოთ რეკლამა და დავბრუნდებით.